BMG. Компания M Quadrati დღეს დახვალ თავის პოტენციურ კლიენტებს განსაკუთრებულ აქციას შესთავაზებს იმ შემთხვევაში თუ M Quadrati საცხოვრებელ კომპლექსში სახლს ამ ორი დღის განმავლობაში შეიძენთ კომპანიას საჩუქრად ბოლო მოდელის iPhone XS გადასცემს მომხმარებელს. აქციისა და M Quadrati-ს რიგით უკვე მეათე ენერგოეფექტური საცხოვრებელი კომპლექსის უპირატესობებზე ჩვენი სიუჟეტი უნდა ვნახოთ. M Quadrati-ს რიგით მეათე ენერგოეფექტური საცხოვრებელი ობიექტი ყაზბეგის 15 ნომერში, მეტრო სამედიცინოსთან 100 მეტრში მდებარეობს და ის სამ საცხოვრებელ კორპუსს და ცალკე მდგომ სასტუმრო რამა და ინკორს მოიცავს. კომპლექსში გათვალისწინებულია საბავშვო ბაღი, საოფისე და კომერციული ფართები, საბავშვო და სპორტული მოედნები და ასევე დასასვენებელი სივრცე. M Quadrati ყაზბეგზე ორი საერთაშორისო სტანდარტების სრული დაცვით შენდება და ცხენზარ საწინააღმდეგო სისტემებს ადაპტირებულ გარემოს ენერგოეფექტურობასა და ხმის საიზოლაციო მასალას ალების გამოყენებას გულისხმობს. ეს არის ენერგოეფექტური კომპლექსი, ასევე აღჭურვილია სრულად სახანძრო სისტემებით. Და რაც გამოარჩევს ამ კომპლექსს, ეს არის ის საფასადო სისტემები და ხმის იზოლაციის სისტემები, რომლებიც ამ კომპლექსში არის გათვალისწინებული. ჩვენ ცოტა ხნის წინ ორი კომპანია მოვიწვიეთ და გვაინტერესებდა უკვე დასრულებული სახით თვითონ ხმის იზოლაციის ტესტირება. Საბოლოო შედეგები დასკვნის სახით ამ კვირაში გვექნება, თუმცა წინასწარი ასე ვთქვათ მონაცემებით შედეგები ძალიან კარგია და ერთ-ერთი კომპანიის უცხოელმა პარტნიორმა აღნიშნა, რომ ასე ვთქვათ საქართველოში პირველად ნახა ესეთი ხმის იზოლაცია და ესეთი სიმკვდროვე ასე ვთქვათ ამხელა ბინაში. კომპლექსში 300 საცხოვრებელი ბინაა განთავსებული, რომელიც მომავალ მობინადრებს დასრულებული რემონტით და სამზარეულოს ტექნიკითა და ავეჯით ბარდება. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. კომპანია იმპირებს, ვინც M Quadrati-ს საცხოვრებელ კომპლექსში სახლს დღეს დახვალ შეიძენს, საჩუქრად ბოლო მოდელის iPhone-ს გადასცემს. აქცია ამჯერად ორიგინალური ფორმატით გადავწყვიტეთ. აქცია გამართება ამჯერად საჩვენებელ ბინაში, დაიწყება დღეიდან და გაგრძელება ხვალ დღის 4 საათამდე. ნებისმიერ მომხმარებელს, ვინც მოვა და ათვალიერებს, ნახავს ამ ბინას და გადაწყვეტს მის შეძენას, გადაეცემა ბოლო მოდელის iPhone XS და შესაბამისად ბინის ზომას და ღირებულებას რა თქმა უნდა არ ექნება მნიშვნელობა. ამ დროისთვის 300 ბინიანი კომპლექსის 80% უკვე გაყიდულია. როგორც კომპანიის დიზაინერები გვიყვებიან, ყველა სახლის ინტერიერის დიზაინი და გამოყენებული მასალები მომხმარებლის გემოვნების მიხედვით ირჩევა, რაც იმას ნიშნავს, რომ M Quadrati-ს არც ერთი სახლი ერთმანეთს არ ჰგავს. ჩვენ ვიყოფებით სამ საძინებლიან საჩვენებელ ბინაში, რომელიც ჩვენ დიზაინერებმა ჩვენი პარტნიორი კომპანიების ავეჯისა და ტექნიკის და მაღაზიების დახმარებით გავაწყვეთ ჩვენი გემოვნები. თუმცა ჩვენ ყოველჯერზე ჩვენ მომხმარებლებს ვთავაზობთ მასალების საკმაოდ მრავალფეროვნებას, როდესაც მათ თავიანთი სურვილით უშუალოდ შეუძლიათ არჩონ თითეული დეტალის, ანუ ფერი თუ ასე ვთქვათ ფორმატი. ყაზბეგის 15 ნომერში მდებარე ობიექტის მშენებლობა თითქმის დასრულებულია და მომავალი მობინადრეებისთვის ბინების გადაცემის პროცესი სულ მალე დაიწყება.